ქართული ოცნება არასამთავრობო სექტორს კიდევ ერთი ფლანგიდან უტევს. პროკურატურამ, რომელმაც 7 ორგანიზაციის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო, მათი ანგარიშები დააყადაღა. ამით ფაქტობრივად მათ მუშაობას აჩერებს. ეს ის ორგანიზაციები არიან, რომლებიც სხვადასხვა სოციალური სტატუსის მქონე ბენეფიციარების გარდა პროევროპული აქციების მონაწილეების, მათ შორის დაზარალებული ჟურნალისტების უფლებებს დღემდე იცავენ. საგამოძიებო უწყება ოცნების მთავრობის პოლიტიკურ ბრალდებებს იმეორებს და უფლებადამცველ ორგანიზაციებს საბოტაჟში, მტრული საქმიანობის ხელშეწყობასა და კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებში ადანაშაულებს. დანაშაულად უთვლის აქციის მონაწილეებისათვის პირბადეების, აირწინაღების სათვალების შეძენას, ასევე დაპატიმრებული დემონსტრანტების დახმარებას და უფლებების დახმარებასაც კი უფლებების დასაცავად. ამავე საბაბით 5 თვის წინ პროკურატურამ 5 საქველმოქმედო ფონდით დააყადაღა, არის თუ არა ეს ერთი და იგივე საქმე, უწყება არ აკონკრეტებს. ნინი ბალანჩივაძე არკვევს სამოქალაქო სექტორის წინააღმდეგ წამოწყებული ახალი საქმის დეტალებს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინი, პირველ რიგში გითხარი, კეთდება თუ არა განცხადებები ამ ორგანიზაციებში? ჯერჯერობით ერთობლივი განცხადება ჩვენ არ მოგვისმენია სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, ვინაიდან ისინი გადიან კონსულტაციებს და უკვე კომენტარებს შემოგთავაზებთ მომდევნო გამოშვებებში, მანამდე კი არასამთავრობო ორგანიზაციები ცალ-ცალკე უკვე ავრცელებენ განცხადებებს იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც მოვისმინეთ ჩვენ პროკურატურის განცხადებაში. მაგალითად, რამდენიმე წუთის წინ განცხადება გაავრცელა საფარმა, არასამთავრობო ორგანიზაციამ. საუბარი არის იმაზე, რომ პროკურატურის მიერ გავრცელებული ინფორმაცია თითქოს საფარის ფინანსები გამოყენებული იქნა ძალადობრივი ქმედებებისთვის და მათ ორგანიზებაში ეს ყველაფერი არ შეესაბამება სიმართლეს და ასევე ორგანიზაცია ხაზს უსვამს იმას, რომ ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ცხადყოფს რუსული სტილის რეპრესიების გაგრძელებას სწორედ იმ არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ, რომლებიც წლების განმავლობაში ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განვითარებას უწყობენ ხელს და გარდა ამისა ორგანიზაციები ეხმარებიან სრულიად უფასოდ იურიდიულ დახმარებას უწევენ მოქალაქეებს და ასევე ეხმარებიან ბავშვებს, ძალადობის მსხვერპლ ქალებს. შესაბამისად არასამთავრობო ორგანიზაციის პოზიცია არის, რომ ეს კიდევ გაგრძელდება და ყოველთვის მოქალაქის ინტერესის სადარაჯოზე იდგება ორგანიზაცია საფარი, რაც შეეხება ქართულ ოცნებას. გასაკვირი არ არის, რომ იგივეს იმეორებენ დღეს ქართული ოცნების დეპუტატები, რაც ჩვენ მოვისმინეთ პროკურატურის განცხადებაში. გია ვოლსკიმ გააკეთა რამდენიმე წუთის წინ კომენტარი. ის ამბობს, რომ სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ ჩართული ძალადობრივ ქმედებებში, მათ უნდათ ქვეყანაში არეულობა, თუმცა ჩვენ მას დაუსვით კითხვები, რაში გამოიხატება არაკანონიერი ქმედებები, არის თუ არა ეს პირბადი შეძენა, იურიდიული დახმარება მოქალაქეებისთვის, თუმცა ერთადერთი რასაც იმეორებს არის ის, რომ პროკურატურა უნდა დაინტერესებულიყო ამ საკითხით და სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციები წლების განმავლობაში საბოტაჟით იყვნენ დაკავებულები. პროკურატურა იხილავს საკითხს, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ეროვნული უსაფრთხოების საკითხებთან და საოცრებაა, რომ ამ თემებში ჩართულია არასამთავრობო ორგანიზაცია და უფრო მეტი საოცრება ის არის, რომ ისინი იმ პოზიციით კი არ გამოდიან, რომ დაასახელონ თავის პროგრამები, ხარჯები, გამჭვირვალეები იყვნენ ამ მიმართულებით, არამედ პირდაპირ გამოდიან პოლიტიკური ბრალდებებით, ისევე როგორც გამოდიოდნენ ნებისმიერი მიტინგის დროს, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები ითხოვდნენ სახელმწიფო სტრუქტურების ჩანაცვლებას და ეს ჩვენ თვალწინ ხდებოდა. პროკურატურას აქვს უწყო ცნობები მასთან დაკავშირებით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ფინანსები გამოყენებული იქნა იმ რადიკალური აქციების დროს, რომელსაც მოყვა შეჯახებები, რომელსაც მოყვა პარლამენტის შენობის გადაწვის მცდელობები და უამრავი დარღვევა, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული რევოლუციურ სცენართან, რომელიც ამავე არასამთავრობო ორგანიზაციებმა შეადგინეს. პროკურატურის განცხადებაში საუბარია იმაზე, რომ ორგანიზაციების მიზნობრივი ფინანსები გამოყენებული იქნა ისეთი აღჭურვილობის შესაძენად, როგორიც არის სპეციალური აირწინაღები, დამცავი სათვალეები, პირბადეები. ამ ყველაფერთან დაკავშირებით კი ოპოზიციაში საუბრობენ ერთადერთს, რომ არანაირად არ იყო ეს არაკანონიერი ქმედება და სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციები ეხმარებოდნენ იურიდიულ დახმარებას უწევდნენ მათ შორის მოქალაქეებს, რომლებსაც თავს ესხმოდა სწორედ ბიძინა ივანიშვილის
თავს ესხმოდნენ სწორედ ქართული ოცნების წარმომადგენლები, შინაგან საქმეთა მინისტრის წარმომადგენლები, სამინისტროს წარმომადგენლების შესაბამისად ოპოზიცია თანხმდება იმაზე, რომ ახლა ქართული ოცნების მთავარი მიზანი არის, რომ გააჩუმოს არასამთავრობო ორგანიზაციები, კრიტიკული ხმა ქვეყანაში უბრალოდ აღარ ისმოდეს და ისინი ასევე თანხმდებიან იმაზე, რომ ეს ყველაფერი ხდება მხოლოდ და მხოლოდ ოკუპანტ სახელმწიფოში და ეს არის რუსეთი. საქართველოს პროკურატურამ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ დაიწყო ზუსტად იმ რეპრესიული ზომების გატარება, რასთან დაკავშირებითაც გუშინ გააფრთხილეს, რომ არ მომხდარიყო მსგავსი ნაბიჯების გადადგმა. ეს არის იმის ნათელი დასტური, რომ სწორედ ბიძინა ივანიშვილი ასანქცირებს 4 მილიონ ქართველს, გვართმევს უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობას და ეს ცდება მხოლოდ ამ საკითხს. ეს არის ცივილიზაციური დაპირისპირება, სადაც საქართველოს ევროპული ნაწილი ებრძვის მოღალატეთა რაზმს, რომლის მთავარი დანიშნულებაა რუსეთის ფედერაციის ინტერესების საქართველოში გატარება, რაც თავისთავად გულისხმობს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის ერთხელ და სამუდამოდ დასრულებას. ეს მოქმედება შეგვიძლია პირდაპირ განვიხილოთ გუშინდელი ევროსაბჭოს ექსპერტთა დასკვნის პასუხად და მივიღოთ როგორც პოლიტიკური გზა, რომელსაც ქართული ოცნება შეადგა, რომელიც პირდაპირ მოდის დაპირისპირებაში საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან, საქართველოს ევროპულ გზასთან. ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების საფრთხე რეალურად უდგება ამ ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორების რჩევების აბსოლუტურ საწინააღმდეგოს აკეთებს ქართული ოცნება და ამ ნაბიჯითაც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ის ამ ქვეყანაში რუსული სპეცსამსახურების ინტერესებს ატარებს. ჩვენ ძლიერი საქართველოს ლელოს პოლიტიკური გუნდი გმობთ ამ ფაქტს, მესამე სექტორის მიმართ დევნას აღვიქვავთ როგორც საქართველოში დემოკრატიის დასამარების მცდელობას. ეს არის იმ სპეცოპერაციის გაგრძელება, რასაც ქართული ოცნება ბოლო 1 წელიწადია ქვეყანაში ახორციელებს ზოგადად და ესე დაიწყო რუსეთშიც, ზუსტად ესე დაიწყო რუსეთშიც, არასამთავრობო ორგანიზაციების დახურვით, მედიების დახურვით და დღეის მოწმობით ხედავთ, როგორი ქვეყანა არის რუსეთიც და სამწუხარო არის ძალიან, რომ ქართული ოცნება ერთ-ერთში ზუსტად ემსგავსება იმ ქვეყანას, რომელიც ჩვენი პირადი მტერია და იმ რეჟიმს, რომელიც საუკუნეებია გვებრძვის. მე მაყურებელს შევახსენებ იმას, რომ პროკურატურა ამ თემით დაინტერესდა მას შემდგომ, რაც საჩივრით მიმართა სწორედ ვატო შაქარაშვილმა, რომ გამოეძიებია პროკურატურას არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ფონდების საქმიანობა და ჩვენ გვახსოვს, რომ ამ ყველაფერს წინ უძღოდა 5 ფონდის დაყადაღება, მათ შორის იყო ნანუკას ფონდი, ახლა კი უკვე პროკურატურის გადაწყვეტილება არის ცნობილი, რაც დააკმაყოფილა თბილისის საქალაქო სასამართლომ და უკვე დააყადაღეს 7 არასამთავრობო ორგანიზაცია და ამ ყველაფერთან დაკავშირებით უკვე საინტერესო არის ერთობლივი პოზიცია რა იქნება მესამე სექტორის, მანამდე კი კეთდება ოპოზიციურ პარტიებში განცხადებები, რომ ეს არის ბრძოლა არასამთავრობო ორგანიზაციებისა და თავისუფალი სიტყვის წინააღმდეგ.